2020 წელს ადგილობრივი ტურისტული ტიპის ვიზიტების რაოდენობა 9.5%-ით შემცირდა. ამის შესახებ საქსტატის მიერ გამოქვეყნებულ ადგილობრივი ტურიზმის სტატისტიკაშია აღნიშნული. გამოკვლევის შედეგების მიხედვით, ვიზიტორების 29.2%-ით თბილისის მაცხოვრებელია. 12.8%-ი მოდის იმერეთის, რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონზე. 12%-ი ქვემო ქართლის რეგიონზე, ხოლო დანარჩენი რეგიონები სტრუქტურაში შედარებით დაბალი წილით არის წარმოდგენილი. კვლევის შედეგები პანდემიის ფონზე მოსალოდნელი იყო იმერეთის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელისთვის. ტატო ლილუაშვილის განმარტებით, რეგულაციების შემსუბუქება ხელს შეუწყობს ტურიზმის სფეროს დააქტიურებას. Საქსტატის ინფორმაციას რა თქმა უნდა გავაიცანდა, სავსებით ლოიკურია და სხვანაირად არ შეიძლება ყოფილიყო, რომ ამ რეგულაციების და შეზღუდვების პერიოდში შიდა მიგრაციას და შიდა ტურიზმიც შემცირებული იქნებოდა, მით უმეტეს სეზონი, ზამთრის სეზონი არის და ის მოქმედი რეგულაციები, რომლებიც ახლა ყველაზე მკაცრად არის და ნაკლებად შედარებით ნაკლები რეგულაციები მოქმედებდა ზაფხულის პერიოდში, ეს იმოქმედა თავისთავად ამ შიდა მიგრაციაზე ჩვენს ქვეყანაში. თუმცა ეს საფუძვლად არნიშნავს იმას, რომ ქვეყანაში არ არის საინტერესო ობიექტები და არ არის საინტერესება შიდა ტურიზმის მიმართულებით. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ამ ინდის გამოსვლასთან ერთად და ამ რეგულაციების შემსუბუქებასთან ერთად არ დაუბრუნდებით მხოლოდ იმ ნიშნულს, რომელიც იყო გასული წლის ზაფხულში, არამედ დაუბრუნდებით 2019 წლის ყველაზე აქტიურ პერიოდს და ვიმედოვნებთ ყველა სულ მოუწყვინათ ამ პერიოდის დაბრუნებას.